Республика განათლებული ადამიანების არჩევანს ემყარება და ხალხის ნებას ასახავს. თვითმართველობა ხომ ისეთი რამაა, რომ ერთი ათად უმატებს კაცს ძალღონის. ერთი ათად უმატებს ხალის სამოქალაქო მოღვაწეობისათვის. კაცი თავისთავის გამგებელი, თავისათვის მზრუნველი და პატრონი, და არა სხვის ხელის შემყურელი და მაცქერალი. სრული მოქალაქეა, ჭეშმარიტი შვილია თავის ქვეყნისა. იგი მაშინ ადვილად და უბრძოლველად არავის დაუთმობს თავის უფლებას. და ავის თვალით უცხერის მას, ვინც ეპოტინება მის უფლებას, ვისაც სურს, მოუსპოს თვითმართველობა და გახადოს ყურმოჭრილ მონად. სანამ რუსეთის იმპერია არსებობდა, თვითმართველობის შემოღება ერთ-ერთ ყველაზე რეალისტურ და აქტუალურ პოლიტიკურ მოთხოვნად მიიჩნეოდა მართველობის დემოკრატიზაციისათვის. საიმპერიო რეჟიმი ათწლეულების განმავლობაში ეწინააღმდეგებოდა მოქალაქეთა მოთხოვნას თვითმართველობის შემოღების შესახებ. 1905 წლის რევოლუციის შემდეგ წამოწყებული რეფორმა მალევე რეაქციის ტალღამ გადაიხვევა. 1917 წლისათვის რუსეთის იმპერიის დასასრულს ქართულ ადმინისტრაციულ ერთეულებში ადგილობრივი თვითმართველობები მხოლოდ ქალაქებში ფუნქციონირებდა, ისიც მეტად შეზღუდული და არადემოკრატიული სისტემით. თვითმართველობების არარსებობით გამოწვეულ სირთულეებს მოქალაქეები თვითორგანიზებით უპირისპირდებოდნენ. შედეგად იქმნებოდა სასოფლო ბიბლიოთეკები, კომუნები, კოოპერაციული გაერთიანებები, სახელოსნოები, სახალხო სკოლები, სახალხო თეატრები, სახალხო უნივერსიტეტები და სხვა მსგავსი დაწესებულებები. 1917 წლის თებერვლის რევოლუციამ გამოაცოცხლა ადგილობრივი თვითმართველობების შემოღების საკითხი. 1917 წლის მაისში სოციალ-დემოკრატიული პარტიის გაზეთი ერთობა მოქალაქეებს აცნობდა თვითმართველობის მნიშვნელობას. თვითმართველობა ერთადერთი ფორმაა ხალხის მართველობის, ადგილობრივი ადმინისტრაციულ მართვაგამგეობის. იგი ამავე დროს საფუძველია, რომელზედაც შენდება დემოკრატიული წესწყობილება. 1917 წლის ზაფხულის განმავლობაში საყოველთაო არჩევნების გზით აირჩიეს ქართული ქალაქების: თბილისის, ქუთაისის, ბათუმის, სოხუმის, ოჩამჩირის, ფოთის, გორის, სიღნაღის, თელავის, დუშეთის, ოზურგეთის, ზუგდიდის, ახალსენაკის, ლანჩხუთის, ახალციხის, ახალქალაქის, ხონის, ჭიათურის, სამტრედიის, ხაშურის, სურამის, ბორჯომის, ყვირილის, გაგრის, გუდაუთის და სხვათა თვითმართველობების ხმოსანთა საბჭოები. 1917 წლის ოქტომბრის ბოლშევიკურმა გადატრიალებამ ამიერკავკასია რუსეთს ჩამოაშორა. პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება ამიერკავკასიის დონეზე გაგრძელდა. თვითმართველობების გაძლიერებაზე უფრო თამამად დაიწყო საუბარი და 1918 წლის გაზაფხულისთვის ამიერკავკასიის სეიმმა გადადგა კიდეც ნაბიჯები ფართო თვითმართველობების შემოსაღებად. სოციალ-დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ლიდერი რაჟდენ არსენიძე თვითმართველობების კომპეტენციის შესახებ 1917 წლის მიწურულს წერდა: თავისი მოქმედებების ფარგლებში ამ ორგანოების მდგომარეობა ისეთივე დამოუკიდებელი უნდა იყოს, როგორც ცენტრალური მთავრობის. მისი მთავარი კონტროლი და გამსწორებელი მხოლოდ ხალხია, კანონი და სამართალი. სხვა ძალას უფლება არ აქვს მის მუშაობაში ხელი აფათუროს. თვითმართველობა თავის ფარგლებში ნამდვილი სახელმწიფოა სახელმწიფოში. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების შემდგომ სახელმწიფო ინსტიტუტების მშენებლობაში ერთ-ერთ პრიორიტეტად სწორედ სამაზრო თვითმართველობების ერობების შემოღება მიიჩნეოდა. 1918 წლის ივნისში ამ რეფორმის გასატარებლად შეიქმნა სპეციალური ინსტიტუტი ერობის შემომღები მთავარი ინსტრუქტორის კანცელარია. მთავარ ინსტრუქტორად ეროვნულ დემოკრატი ტიტე მარგველაშვილი დაინიშნა. თვითმართველობების რეფორმის განხორციელების პროცესის კოორდინაცია კი შინაგან საქმეთა მინისტრს ნოე რამიშვილს დაევალა. სამაზრო ერობების შემოღების შემდეგ 1919 წლიდან დაიწყო ადგილობრივი მართველობის ქვედა დონის სათემო სასოფლო თვითმართველობების შემოღება. რაგით პარადოქსულიც არ უნდა იყოს, დღეს საქართველოს და ევროკავშირის შორის დადებული ასოცირების ხელშეკრულების პირობებს და მოთხოვნებს მაშინდელი საქართველოს სახელმწიფო ბევრად პასუხობდა. ეს იყო მრავალდონიანი თვითმართველობა ადგილზე უფლებების გადაცემით და საკმაოდ დიდი უფლებამოსილებებით. როცა ჩვენ ვსაუბრობთ მთლიანი შიდა პროდუქტის
7-5%-ზე თვითმართველობის, როგორც თვითმართველობის წილზე, არ უნდა დავივიწყოთ, რომ თავიდანვე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დაარსების პირველი დღიდანვე 20% იყო ადგილობრივი თვითმართველობის ბიუჯეტი და 21 წელს, როცა კოჭობთან და დავახმარდა მედიოდა ბრძოლები წითელ არმიასთან, სწორედ შეტანილი იყო უკვე კანონპროექტი დამფუძნებელ კრებაში საქართველოს პარლამენტში, რომლის თანახმადაც ლიანი საზოგადო ფინანსების არანაკლებ 40%-ისა უნდა ყოფილიყო ადგილობრივი თვითმართველობის საკუთრება. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ადგილობრივ თვითმართველობებს ფართო უფლებები მიენიჭა. მათ შეეძლოთ ადგილობრივი გადასახადების დაწესება და აკრება. ევალებოდათ სახელმწიფო გადასახადების აკრების უზრუნველყოფა. ისინი მართავდნენ ადგილობრივ სახელმწიფო ქონებას და ევალებოდათ ახლის შექმნა. ზრუნავდნენ მოქალაქეთა დასაქმებაზე, ევალებოდათ ადგილობრივი მნიშვნელობის საწარმოების და შრომის ბირჟის გამართვა. მათივე კომპეტენცია იყო სურსათით მომარაგების უზრუნველყოფა და ღარიბების სოციალური დახმარება, ჯანდაცვის პუნქტების გამართვა და სახალხო ჯანმრთელობაზე ზრუნვა. მათ გამგეობაში იყო ადგილობრივი გზების, სატრანსპორტო და საკომუნიკაციო საშუალებათა გამართვა, სასკოლო განათლებაზე ზრუნვა, დაწყებითი და სპეციალიზირებული სკოლების შექმნა, საბინაო პოლიტიკის გამართვა, გარემოს დაცვა და ტყის რესურსის მართვა, ვეტერინარული მომსახურების მიწოდება, სოფლის მეურნეობის ხელშეწყობა და ვაჭრობის განვითარება, დაზღვევის სერვისის მიწოდება, ადგილობრივ დონეზე წესრიგისა და უსაფრთხოების დაცვა, სამხედრო მობილიზაციის ორგანიზება ადგილზე, ცენტრალური ხელისუფლების მიერ განკარგულებებით გადაცემული სხვა მოვალეობები. 1918-1920 წლებში აირჩიეს 20 სამაზრო, 26 საქალაქო და 4-ზე მეტი სათემო თვითმართველობა. სამაზრო და საქალაქო საბჭოების წევრი გახდა არაერთი ქალი. სწორედ ამ დროს თბილისის სამაზრო ერობის ხმოსნად აირჩიეს ჰარი ხანუმ სოფიევა, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთი პირველი მუსლიმი ქალი იყო, ვინც წარმომადგენლობითი ორგანოს მანდატი მოიპოვა. ნოე ჟორდანია თვითმართველობებს დემოკრატიის უმთავრეს საფუძვლად მიიჩნევდა. დემოკრატია, ეს ხალხის პოლიტიკური ბატონობა, ეს პოლიტიკური თვითმართველობა, ესე იგი ისეთი წყობილება, რომლის დროსაც ხალხმა უნდა გამოიჩინოს უნარი და ნიჭი, რომ თავისი თავი თვითონ მართოს, განაგოს, უნდა იყოს თავისი თავის ბატონ პატრონი. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს არ ქონდა არავითარი საერთაშორისო დახმარება, ქართულმა თვითმართველობებმა განავითარეს ბევრი ისეთი ეკონომიკური პროექტი, რომელსაც შემდგომ საბჭოთა ხელისუფლება თავის პროდუქტად მიიწერდა. 1918-1921 წლებში საქართველოს ადგილობრივმა თვითმართველობებმა უამრავი სირთულისა და გამოწვევების მიუხედავად არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელეს. მათ უდიდესი როლი შეასრულეს განათლების რეფორმის გატარებაში. მაგალითისთვის, ერთი წლის განმავლობაში მხოლოდ სამურზაყანოს სამაზრო ერობამ 60 ახალი სკოლა შექმნა. სენაკისა და ზუგდიდის ერობებმა წამოიწყეს რკინიგზის მშენებლობის პროექტი და წარმატებით დააგეს ლიანდაგები სამტრედიიდან სამეგრელოს ქალაქებსა და დაბებამდე. ოზურგეთის ერობამ შექმნა რამდენიმე მნიშვნელოვანი ქარხანა, მათ შორის ხეტყისა და აბრეშუმის პარკის გადამამუშავებელი საწარმოები ადგილობრივი მოსახლეობის დასასაქმებლად. ზუგდიდის სამაზრო ერობამ და სოხუმის საქალაქო თვითმართველობამ ადგილობრივ დონეზე შექმნეს ტუბერკულოზის სამკურნალო მცირე სანატორიუმები. სენაკისა და ოზურგეთის სამაზრო ერობებმა ერთობლივად განახორციელეს მდინარე რიონის ნაპირსამაგრი სამუშაოები. თვითმართველი ქალაქის წყნეთის თვითმართველობამ დაიწყო დედაქალაქთან დამაკავშირებელი ტრამვაის მშენებლობისათვის პროექტის დამუშავება. სამაზრო და საქალაქო თვითმართველობებმა ადგილობრივ დონეზე შექმნეს ამბულატორიათა ქსელი, რომელმაც მნიშვნელოვანი როლი ითამაშა იმ პერიოდში გამეფებული ესპანური გრიპის წინააღმდეგ საბრძოლველად. თვითმართველობებმა 600-მდე სასოფლო ბიბლიოთეკა შექმნეს, დაარსეს ადგილობრივი სასოფლო სახალხო უნივერსიტეტები და თეატრალური წრეები. ადგილობრივმა თვითმართველობებმა ერთიანი მოქმედებებისათვის შექმნეს საკოორდინაციო ორგანოები, ერობათა კავშირი და ქალაქთა კავშირი, რომლებსაც გააჩნდათ თავიანთი პრესის ორგანოები. საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ დაამტკიცა, რომ ის შიშები, რომელიც საზოგადოების გარკვეულ ნაწილში არსებობდა, იმასა დაკავშირებით, რომ ხალხი ჯერ მზად არ არის, რომ თავისუფლება გამოიწვევდა ქვეყნის დაშლას, რომ ეთნიკური უმცირესობებისათვის უფლებების მინიჭება ეს ქვეყნის დაშლის საწინდარი იქნებოდა, სწორედ თვითმართველობის გზით დაამტკიცა, რომ ეს ასე არათუ არ იყო, არამედ პირიქით სახელმწიფოს კონსოლიდაციას შეუწყო ხელი. 1921 წლისათვის
საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის კონსტიტუციის დამტკიცების შემდეგ ადგილობრივი თვითმმართველობების ახალი არჩევნები იყო დანიშნული. დედაქალაქ თბილისში ხმოსანთა საბჭოს არჩევნები 1921 წლის 27 თებერვალს უნდა გამართულიყო. 1921 წლის თებერვალში ოზურგეთის სამაზრო ერობა მოქალაქეებს მოუწოდებდა სამშობლოს თავისუფლების დაცვისაკენ და თანაც ახსენებდა, რომ 1921 წლის მარტის დასაწყისში დაგეგმილი იყო სამაზრო ერობის არჩევნები. საბჭოთა რუსეთის მიერ საქართველოს რესპუბლიკის ოკუპაციის შემდეგ საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის თვითმმართველობები მოისპო. სამაზრო და საქალაქო თვითმმართველობების ხელმძღვანელები საბჭოთა რეჟიმის რეპრესიების მსხვერპლნი გახდნენ. მიუხედავად საბჭოთა ტერორისა, სწორედ 21 წლის შემდგომ მოსახლეობა მასობრივად მიდიოდა საბჭოთა არჩევნებზე, ოღონ არახმის მისაცემად და არ იმალებოდნენ, ისინი მიდიოდნენ საარჩევნო უბნებზე, აცხადებდნენ, რომ ისინი მხარს არ დაუჭერდნენ ამ ოკუპანტ ხელისუფლებას და ბრუნდებოდნენ უკან. და ეს არ არის ცალკეული, რაღაც ცალკეული პირის შემთხვევები, ათობით სოფელი, ეს არის ფარცხანაკანები, დიღომი, იორმუღანდო, სწორედ რამდენიმე ათეული ქართული სოფელი, სადაც მოსახლეობა მთლიანად მიდიოდა სწორედ ამ პროტესტის გამოსახატავად. პირველი რესპუბლიკის გამოცდილება თვითმმართველობის შესახებ ნაწილობრივ ეწინააღმდეგება ჩვენს დღევანდელ წარმოდგენებს იმის შესახებ, თითქოს ადგილობრივი თვითმმართველობები სარსებობა სეპარატიზმს იწვევს. ასე არ ყოფილა ეს პირველი რესპუბლიკის დროს, პირიქით თვითმმართველობები ხელს უშლიდა სეპარატისტული განწყობების გაღვივებას. ამის ნათელმაგალითად გამოგვადგება შულავერის კომიტეტის გახსენებაც. 1921 წელს საბჭოთა აგრესიის დაწყებისას ბოლშევიკური ხიშტების ქვეშ შექმნილ შულავერის კომიტეტში ადგილობრივი სომხები არ შესულან, აღსანიშნავია, და ბოლშევიკებს მოუხდათ სომხეთიდან ჩამოეყვანათ ბოლშევიკი კადრები. რესპუბლიკის თვითმმართველობის გამოცდილებამ ნათლად გვაჩვენა, რომ ქართველებს თვითორგანიზება საერთო სიკეთეზე ერთად ზრუნვა შეგვძლებია. დემოკრატია ჩვენი ტრადიციაა, რესპუბლიკა ჩვენი ისტორიაა.